მოგესალმებით. მოგესალმებით. და ვიღაცა მირეკავს. აი ვინც მირეკავს ეხლა და თუ იყურებ. მე ვიცი ვინც არის. მართლა? ია. აბა ვნახოთ. ხო დანი. რაიმე. ია, I'm busy. მოკლედ, სოფო, აბა რა ხდება? და მერე იძახის ხალხი, აი რატო არ იღებსო, ვითომ სასამართლოში ზისო. რა ხდება, რა ესეც სამსახურია, რა ხდება რაზე? ხო. რატო ვართ? დღეს გამოვედით, რომ გავუკეთოთ გამარჯობა, გაგიმარჯოს ღმერთმა შვილი გაგიზარდოს. არა არ მშავს. ხეი პრობლემ. ალბათ, ანუ ასე იგი, ხალხი ვერ ხედავს ამ პატარა კამერას, უნდა დავაწეროთ, გადაღებები მიმდინარეობს. ანუ ისე მოვიკუჭეთ ამ კარებთან, რომ მოკლედ ეხლა ხო, ნუ ძალიან ბევრი დრო გვაქვს. ჩემი ბევრი დრო გვაქვს. ჩემი time. გვანახე აბა, tell me you're rich without telling me you're rich. არა უშავს, ხო, ვერ ხვდებიან თუ შემდეგში დავაწეროთ, გადაღება მიმდინარეობს, გეფიცებით. აი ესე შევქნათ ის რაღაცა, რა ქვია მაგას? And board. ხო და კადრი ერთი. We're making a movie. Stop. Turn around. ხო, კაი, მოკლედ წავედით ახლა რაღაცა ბოლო გავაკეთოთ, საჭმელი გავაკეთოთ და ცოტა გავისეირნოთ. დოხ? შემოდგომის ჰააგის ქუჩებში. ეს რა გიჭირავს ხელში? ეს ველოსიპედის. შემოვედით ლა ბრასერიაში, ოღონდ არავინ არ არის. რა? არავინ არ არის, ყველა მუშაობს. ხო. და ესეთი სიტუაციაა. ძალიან საყვარლობაა. ნაშკებს არ იცმევს ნაშკე? გოცივა. გაგა. ცოტა ჭედავს ხალხი რო ვიღებთ, არა? ხო, არა მგითხრე? ხო, რომ ვითომ რო იღებო, მაინც წინასწარ მითხარიო. ხო, სხვათა შორის არ ვიცი. ყველგან ალბათ ხო, ნუ ეს არ შეიძლება ხო, არ ვიცი რა. ხო, რავი, ამ ბოლო დროს ამ ვლოგერებს ცოტა გვიტევენ, რომ დისკრიმინაცია. ხო, არ ვიცი. ია, ვერ ხვდე. დიდა. აი. ხო, არა, მერე მიცნო პარტიით ვიყავი მოსული და ჟურნალისტი ხარო. ხო, მე ვფიქრობ, ხო. ბიტერბოლს და აღვინო აქ ავადავლიოთ. ოკეი. მგონი რაღაცა კარგი მიქსი იქნება. ხო, კი ბატონო. ოკეი, ეგრე ვქნათ. აქ უკან არაფერი არ არის. რა მითხრა და მართალია სხვათა შორის, ხანდახან ხალხი ზისო და მაგ ხალხს შეიძლება არ ესი ამომოსო, ხო. ეგ კი ბატონო, ეგ მეც ვიცი. ეხლა შენც რო ვინმე გიღებდეს, არ არის, ანუ იქნებ და არ მინდა, მაგრამ ცარიელი ვიყო რა. და სხვათა შორის ყველა მეპატრონეს კაფეს აქვს უფლება, რომ სიტყვაზე თავისი წესები დაანიჭოს. ნობელშიც ხო უარი გვითხრეს გადაღებაზე. ხო, ხო. ხო და არა, ჩემ პარტიით აქ ვიყავით, როგორც გითხარი და საჭმელი სასწაულია. სერვისიც კაი იყო, იმიტომ დავუბრუნდი მეთქი წეღან ეგ გუთხარი, თანხმები მჭირდება. ჭამე მაშინ იმ დღეს? აბა, ჭამედ დავლიეთ. სახლში რო გაჭამე და გამოგიშვი, აქ რატო ჭამე? აუ, რატო იტყუები? ხო, მოვიფიქრეთ თევზის ტაკოები, სხვათა შორის ძალიან გემრიელ ტაკოებს ვაკეთებთ და ეგ უნდა გავაკეთოთ. და მუზეუმ კარტები როდის შევიძინოთ უკაცრავად? აი, იქიდან მოდი დღეს, მოდი დღეს, მოდი. იქ დაახიავთ. სასტუმრო უნდა დავჯავშნოს დღეს. ხო, ეგეც სიურპრიზია, მერე გეტყვით რა ხდება ამ სასტუმროზე. ხო, ნუ ოკეი, კაი. ალბერტ ჰაიში და ეს ქალბატონი ნახე როგორ დგას. ვაიმე დედა. ეხა უნდა ვიყიდოთ ტორტიას მასალა და ნუ გემშვიდობებით მეც, იცი. შაბათის დუი. დუი დუი.